სამწუხაროდ! პირველი რაუნდი არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! შენი კავეენი ტვიში ასე ადილექება ბანი დაიჯვია ბიძე ესე არის რეპება. იო, ნახევარ ფინალში ოს გავიტანა გვანანი ძა მოგეპარა წესიერი მოგეპარა ბანი გამოვალო მაგრამ დაამომეპარ და მე წესიერი ერთი პანჩი მაინც მოგეტარა. მოგეგონებინა დანა მან მანქანა ვადგენო ვანგადა მალა მან სად მადა მანგადა ფარა თან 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 გადაგალა გაცმა ამ სუფრაზე მე ვარ თამადა. ფიფებზე კანიბალი ვარ ტიბო და ბითებზე კარდინალი გადიმალე ძვები მაგ 10 ბალი ჩამი ბალე ძმა ხო არ დაიღალე გადი გალე. ძაღლი ხარ მეცე ბადი გვერდზე გადი ბიტზე ვარ ფენზე მადა შენზე ბა ჩვენზეა შენში განდა შენში გან შენ ქალაქში შენ სუფრაში ბავ. არ იცნობ მეზობლებს ზუგს უკან დისავ შენ მეგობრებს ცალი თვალით არ გაგიშვეთ მეგობრებს ისე ვისა მაინც მენი დრებოდეს. ეს განიკაშური იმენა ბოღმა და შური მოგვარა შიქი წინდან ვეშვები მაგ პარაშუტ I'm gonna shoot მე ამ პარაშუტ ბიჭო არ გარაშო მეგრელებში მოხდა გურული ფინალი მდინარე სისხლია ბიჭებ წინალი დავწირ ყველა დაწერილი სენ სადაც არ ვიდგები მოვტყანის ფინალი. ნაკრებზე ჩაწერე ტრეკი და კლიპი აჩუქეს ბილეთი არ მისცეს ტიპი შეერიქმებოდა სამი წე ტიპი ვერ ჭამა საჭმელი დააგდო ჰიპი გადაიღო ფატო გადაიჯვა პიპი თუ გინდა 4-4-ზე მოდი ჩიპი კაცის ქორწილი გამაზა მაგრამ რა მსავარია ტრიბუნაზე დგას პივი. ორი გოუთი არ შეუშვანელი ვარ მგელი და ბიჭ გამოვაჭამე ყელი. ეს არის მგზავრი მემატარებელი. ბასუ ამ გამას არ დაადო ხელი და გელი ვაწელი მაგ ძველი ნაწერი აქ არ წამაქციო ბაჭი გაწელი. ბანი თუ ბენი უკანი თუ ქენი თუ ქანი თუ ქელქი ნუ გადა გაგორე და მერე გაგორე ბანი მარტო მანი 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 მეგრელები არ პლანი და ისპანი სექტა კლანი ჩემი ჭაკანი მულანი კანი ვიცი ჯეკი ჩანი წები 10 ბალი ვიციო და მე დავფარე საბანი. თუ გამბანი არის გავატანე ამბანი. თუ ხაბარი არის. არ გინდა ბაბანი. ჩემ გამბანი არის. მოგყევი ამბავი. შენ მაგიგა გაჩამარჩა ვიცი აგიხსნა რატო ხარ 1000 პროჭა პირი დაუბა ბიჭები გადასკოჩა ბანი დაი დამჰოჭა გაჭოჭა. შენ ხარ ფუჩუ ფუჩუ ბავშვი პირში ცუცუ სანამ არ ჩაურდებ ან მოჩებაც პუტულ ჩემზე ყლესაც ვერ გეძახი გავხარ კუტუ სული გაყიდე გეძახი შენს რუტუს ჯეი. ჯეი შემოვიდა ტიკი ტაკა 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 მშვიდობები ვაკა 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 ბუმ ბუმ და გალაგა შეკილაგა შეკალა შეკირა და ნიაქთები ვაკა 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 იო. მიდიხარ ჯარში არ მიგიღოთ ენკა მინდა ეს W არა ვარ გეკა აქედან ფანჩი ფანჩი თქვენ სტენკა გეგონა უდარი ბანი ბულიკიდან ეწევა დის. დაჰაკიო ჩრების ნაყინებს ლოკავს კოსტუმი მოკეცვა ჩაიცვი შოხა. სახლში თუ იცი არ რეპერი როხა. გაგარყა მარცხენა მოწიე ლოყა. დაიწყო მოწევა ხმა დაიბოხა. მოსაწველი ხარ და მუმია შენ თუ ცხოველი ხარ ძროხა. გირკა დამალე პლინტუსი თქვენი პროცენტიც მე მიმაქვს ვივუსი. თქვენ რომ მომიგებთ ეგ არის კადეს ტრეკი ანუ თქვენ თავში ეგ არის ილუზია. ნახუ. არ იფიქროთ რომ თქვენზე ვფიქრობდი მთელი დღე აკაპელაც არ დავწერე მაგრამ ყლეზე მეკიდეთ. Yeah, yeah. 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 Hey, hey. Hey, hey, hey. Yeah. მართლა არაფერი არ ისმოდა. ეი იო! პირველი რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! Yeah, ისმის? ეს ახალი თაობა გონიათ, მაგრამ ეს უბიდია. ჯეი და ჰასტოლია და მალვო ჩემზე დიდია. მაგრამ რამდენი ხანი ბიდიებ, ხედავს ლიკინებ, მე თავს იდირებ, მე თავს ვიტირებ, ანი წერტილი, ეს ორი უკლებ და მასტერილე, აღარ გავრავლე იღებ. ხელებს თუ იქნევ, ორი რეპერი არა ხარ თქვენ ჯამში, ეს არის ჩაშლილი იუმორი და ჩემა ბაღაში დავუბრიდე გურამ ჯაში. ეს აზრი დაგება და გაგეზარდა ეგო, მაგრამ აგერ ჩანხარ, ვიხარ რა ხარ, ვირთხა კაცთან ზურგში დანაშენი ანად ბეთურებში ეს უდაბნო აჰამ გააშენიანა, ისე შეძლებ ჩვენ მოგებას, როგორც მოვცემ ჩვენ ლიანა. ენა რო ადარდალო, ამო უნდათ ედაბლო და ბანი იმიტომ არ წასულა პროექტი და რომ მერე თქვენ აქ მოგეყვანათ მარლო. მთელი კარიერა 4-3-3 თვით თამაშე ბავშვებში პაპა კარლო. ეს კალამი გაისდა ზოლებში, ამიტომ ვერაფერი ვერასდროს არ დადამაგდო, მართლა ჯერად ამათ მოგვიგე, როცა თითო დაღლით ორივე, კიდევ მთელი ბიდიები მოვიდეს, კიდევ მთელი პიპიები მოგიდეს, დაკავებულია მთელი მორგი დღეს, მატადორი ვაწო მე ამ ყორიდებს, სულამდელი ბედლი ჩაატარე ცხოვრებაში, მაგაზე მეტი მე მოვიგე. და ამა თუ დაუდადონე მაშინ აქ დავიდაბინე ხელი რატომ მოაწერე უნდა დაგეკიდე. გაჩილე ბიჭო გაჩილე. ეი იო, ეი იო, ეი იო! გაჩილე. ეი იო, ეი იო, ეი იო, ეს უხდება ყველაფერი ჰიპ-ჰოპს, როგორ მოგწონთ რაც ხდება? მოდი ბიჭო. პირველი რაუნდი, არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ! Yeah, ეს ახალი თაობა გონიათ, მაგრამ ეს რუბიდია. ჯეი და ჰასტოლია და მარლო ჩემზე დიდია. მაგრამ რამდენი ხანი პიტიებს ეხავს ლიკინეს პეტავს იტიგრეს ლეტავს ვიტიგრებ ბანი მწერტილი ეს ორი უკნა დამასტერილე აღარ გამრავლდნენ იქნებ ხელებს ნუ იქნებ ორი რეპერი არა ხარ თქვენ ჯამში. ეს არის ჩაშლილი იუმორი და ჯემალ ბაღაშვილს დავუბრიდე გურამ ჯაში. ეს აზრი დაგება და გაგეზარდა ეგო, მაგრამ აგერ ჩახარ ვიხარ ახარ ვირთხა გასცა ზურგში დანაშენიანა მე თუ რეპში ეს უდაბნო და ჰამ გააშენიანა ისე შეძლებ ჩვენ მოგებას როგორც მოვცემ თქვენ რიანა. ენა რო ატარტალო ამო უნდა დედაბლო დაბანი იმიტომ არ წასულა პროექტი და რომ მერე თქვენ აქ მოგეყვანათ მარლო. მთელი კარიერა 4-3-3 თვით თამაშე ბავშვებში პაპაკალო. ეს კოლომი გაიცმა ბრძოლებში ამიტომ ვერაფერი ვერასდროს ვერ სადამაგდო მართლა ჯერ რა თამად მოგვიგეს როცა თითო დაღლით ორივე კიდევ მთელი BPM-ი მოვიდეს კიდევ მთელი BPM-ი მოგიდეს. დაკავებულია მთელი მორგი დღეს მატადორი ვაწყო მე ამ გოლი სულ რამდენი ბედრი ჩაატარე ცხოვრებაში მაგაზე მეტი მე მოვიგე. და ამა თუ დაუდე დონე მაშინ აქ დავიდები ნახელი რატომ მოაწერე უნდა დაგაგიგებინე ჩვენი ორი ფატალიტი არა ბიტი არა რკინა არა სუნი არა გე პარაფინი ჩაედინა აი ჯეი ჯეი სე ჯეი დე მე მაგ ჩიტკო და მერიტეში ნაკრა გინდოთა ჯეი PDM JDM ვარ პრატეში მთელი დღე. აქ ხაბარ იყო შენთვის საკმარისია წამიკო იყო არ იყო და აღარ იყო მკვდარი თევზები რო გავრიყო მაგ ქარმატურად არ გაგიყარე მერე არ თუ რამეს გადაიღო მაგ დოზები მე ამ ქარაქტებში მინდა საქართველო ვაკაიფო. შენ ფეხი ფეხზე გადაიდე ხელის ხოც ეძებდი მარაიდო ოპონენტის ბაზებს არ აიდე მათი ცოდვა ყოვა თავზე არ აიღო. იარაღი შემიგზა იფოფი გაგაჩერე მაგრამ რაც მინდა სულ ნახევარს გაგაჩერე მე არა მაგაჩერება შემდეგში აგარჩე მე რეაქცია გაგვეთა YouTube-ზე რო გაგარჩე. მოგებისთვის რას ვაკეთებ მიდით კითხეთ სანდო ტიპებს გინდათ გამაბრაზოთ ო და აღარ დავტოვებ შეკითხ რა გინდოდა პრაიმ ბანი ან გაგინებს ან დაგძინებს ან გაგლახავს ან გადინებს დაბლოზე ვწერ ან გარიშებს თვერქე ჯეი ამ ბედზე ვიზოლ დეიოვზე გვამგადაგარჩინოს ვასწორებ მიზანს და არა მგონია დღეს საქმე რო აგაცილოს გაგერგვა დიფენსი დიდი კბილებია გამიტომ მოგებას შენ ვიცდილობს არ წამებიბავო მარლო შენ ბოლო ტიპი ხარ ვინც მინდა რომ ყლეზე მიფინოს. რეპერები მოდიან და მიდიან ვერ ყიდიან პიპიზე გამოდიან კბილებიანი ხიბიანი მაგრამ მათი ბაზარი სულ რამდენი კაპიკი არის მათთვის ჩვენთან დამარცხება კარიერის პიკი არის headshot. ჩემი ხმა გესმით? არა. ნაგულ არაფერი არ ისმოდა ვაფშე. მეორე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! შენ გინდა პელეს მოუგო მაგიტო იგროზები გაგიგდე მთავარი ოპი და ცვალე სიუჟეტი შენი ოცნება გოუთის დაგდება ხო არის მე ერთ თვეში ვქენი რასაც კარიერა მიუძღვენი. ძმა კაცს არასდროს დავცინე მათ უარებს შევეცი. რამე თუ გინდა მოდი და კომენტარებს შეეშვი შენი კუმირი ვით არ მინდა ჩამავდე ხელებში. ძალიან გამოყვები ზედმეტი გაუშვი ვენებში. ერთი ფეხების ბრატია მეორე კი სკამერი. გაუჯიყავ და შემდგარი რეპერი და ლამერი. და ააგვასნია და შენ ჩემმა ცოტა გაერიდე სახეში დაგვიყენებს მერე ტატუ თან გადადე. და სად ხარ ძმა გაბაგავ გამატანე გამატაო გაგანტა გადატენილსა და გაზე შემოვდივარ გასატან ბას ვარ დაწერო ლექსი ამ რეალობაში ბაზარს ვერ აჯობებს. ჩვენი საყვარელი თვისებაა ფეხი გაშალოს ჯგუფიდან გაიქცეს თავისი ძმა კაცი გაშაროს. მე ვიცი რა უნდა ქნა ამ ბეწვის მერე პირველმა ინსტაგრამზე უნდა შეაჯვა და ბიო წაშალო. ისე ვისე მანქანა ამ ფლოუს კარუსელზე მე ვქანავ არ გაქანავ წუწა არ გაქვლევ არა ამას კიდე გაუკაჩა შვილოს ან ბანავ შეკლება განა არ გვაგანა შენ ნუ იბურტყები არ დაგბანო დავყურე ქეისი გაუთი ბარა ეს რა ფინია ალკანტარა. გონი მართლა ტაღას ნაფურთხი ხარ. ვაფშე ნაკურთხი ხარ? შიგა გაქ და მაგას გაურბი ხარ. ვაფშე რა დონი ხარ? ვისად უნდა მატყუარა ყლე ბავშვი ბარაში. იმას ვისაც ეშინია რო არ მიცენ ხახაში არ გამოვალ მაგაში. მიდი ტაჰა აგვიხსენი ეგ სიტყვების თამაში. მე ჩემ სიტყვას არ გადავალ ხო იძახდი ძმა მაშინ. გაიხსენე თბილად რო გადაეხვევი საბანში. გამიკაჩე ბაზარში. შენ თუ გეყოფა ბაგაჟი ბევრია შეტოპო თუ არ გინდა დაგაბაგაჟნიკო. გავაჩერე ვინც იცნო კალაშნიკოვს ქალაქში. შენ თუ ჰენრი კევილი ხარ კრიპტონიტი მარაგში. მოიცა ეხლა სად ვიყავით თქვენ რო წერდით შარაბში. ბანის რო ემუქრებოდი მართლა მუტლე. თამაში. წვეთში დავიხალე ამ მკლე რეპერების ჭამაში. ისეთი თესლი ხარ არ გადაგათესლებ ვანაში ონდი. 13 აგვისტოს მერე აგან მოგიგია რაუნდი. ყველასთან ჩაიჯვი ბიჭო რა pound for pound-ი. შეიცვალე პარა, ბევრჯერ შეიცვალე საუნდი. ბანი არის პრობლემა და ნიკა ამას გაურბის. გაურბის და გაურბის ყველას და ყველაფერს. თავში რაც აქ ვერ აჩენს, დეპრესია შეჭამს დღეს. ვეღარ ვითარდება ჰა და ჰას ვეღარ გასწევს. გვერდზე დაიყენა, იცოდა რომ ჩაუდებდნენ ყელს. თქვენი პარო, ორი ფარო, და ვერ ჯაგ დაიფარა. ბანი მწინა ბესლი და ჰასთან წააგო გაიპარა. გარეთი შდა დაგროზული, იცოდა რომ ჩაისვარა. ბესლი კი მოიგო, მაგრამ და ჰას ვერ აჯობა კმარა. ია და მგელი არ ხარ უფრო დაკარგული ლოგიკა. ეს ლაინების თბა ანი ღრმა ან და ბაიკალ. შემოვედი სეროში პანიკა ტეხეს არიქა. მაგარი წყვილი ხარ ცაროჩკა და რემბო მაიკა. ბანი რატომ ერიდებოდი, რატომ მიყურებდი ისე თითქოს შენ ვერ ხვდებოდი. დღევანდელი განმოსახედი და ყლე რეპერი ხარ. რეპერი რო არ იყო უბრალოდ ყლე იქნებოდი. რეიმე გაჩე. სად ვართ გავაგრძელოთ? მეორე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! ერთი. The number you have dialed is not available at present. Please leave your message after the beep. თქვენ აქ დააგვიანეთ ან ძალიან ადრე მოხვედი სკრიპტია დაწერილი მე თუ სეზონზე გამოვედი და ახლა ისარგებლე განათება შენი მომენტი მომენტე რამდენი პროცენტი წავიღო თუ მთელი კონვერტი ამ თამაშებს არ გიხსნის გადმოწერე ტორენტი რამდენ რეპერს გაამწარებდი მინდოდა უფრო მეტი შენ ახარ მათხოვარი აქაც ეკვებ მონეტის სინათლეზე სწრაფი ვარ ვეღარ გაქაჩავს პიტომეტრი თქვენი glazy face to face მერლოსთან ვიზიარებ სცენას არავის უთხოვია რომ კბილი დააჭირო ენას. რამდენია შანსი იმის მე გამასროს ეგ რო გააკეთოს ვერ იბაზრებს ვეღარ ასდროს. თქვენი მენტორი ეს სექტორი მე 12 თქვენ ღრმული პროექტის მე გამოვედი როგორც პრომეთე. ხელშეკრულება და დე შენ გიყვარს ლაპარაკი ცეკვამ დაგავიწყა როგორ უნდა დააყენო ტრაკი. თქვენი ბაზარია პერეცი და შევეცივი ჩემეცი მე არავინ შემეცოდა შევეცი დაჟე ვერ ხარ ტევესი სადაც მიწოდეს მემესი არც ერთი ჩემი ტოლი მხოლოდ მეწყვილია ნემესის. თქვენ ახარ ჩირქიანები და გასხავთ პერეკის ორივე ვერ მოისმენთ რაც ერთ ყურში მარტო მე მესმის. ამ ბეთლის მერე კოა და რუსია თეთრებში და თქვენი სისხლი დაიღვრება LGBT ფერებში. ჩვენი ბეთლი კარგად რომ აგიხსნა JJ შენ ხარ ნევერლენდში მე ვარ MJ. ბოლომდე დაუნდობელი ვბაზრობ რეიჯზე ვარ თქვენი საყვარელი წიგნის ყველა პეიჯზე. რამდენს გაბედავს ეს თანთალა ჩვენ ბარებს ვერ տեսთავს მანდალა სადაც და სიმართლე მანდა სანტიმეტრი კანტი კენტი ბანტა ბუნტი ტაქტი ტექტი ჭახი ჭუხი ბახა ბუხი რუხი მგელია. ასე კი გარებავს ყველა მომდევნო რეპერი მაგრამ რა აზრი აქვს თუ არ გითქვამს არაფერი პლასტიკური ქირურგი თუ მარლო არის გასაკერი. მიდი გაინაზე ფლოუთი დიდი ხანი მოუნდი მე ამ ფინალზე მომიწევს ოფროუდი უსამართლობაა თქვენი ნახევარფინალი ხელი მოგიწერე და ნიკაპზე შეგატოვე გოუთი მე ამ სეზონსაც პროსტა მოუსინჯე შენ მეგობარში გააგდა ზოგჯერ მოუსვიჯე ამ თამაშებისთვის გვინდა სხვა Windows-ი J მე ვარ ვიზი ლილ ვეინის ვეში გოუთი J. ეი სხვა სხვა რას უყურებ ჯიბეებზე მაგრამ რა თქმა უნდა ნათელ თემას რო ახსენებ უფრო გაიგებენ თორემ ეს ორივე არის უფრო ანგელოზი მაგრამ შენს თავაზე ნახე პირში სულ არ ჩაიდებენ. თუ გინდა შებადარო ნამდვილი თუ ცრუ არის ვერც კი წარმოიდგენთ რამდენ რამეზე ვთქვი უარი რამდენმა დაცალა ჩემი ტვინის რეზერვუარი ავტომატურიდან გადავრთე ახლა მაქვს მანუალი. ვინმე ფანჩები გამოატანეთ ვაფშე ყველამ ვიცით აქ ეს ორი რუა ფანი. გინდოდა ისი ვინი გვისახე და მოგაგვარე გინდოდა ისი ვინი მოგიყვანე პოატანი. ეი არავის ეგონოს JJ კაი კაცი რადგან ბეთ შევეცი შენ თუ ბეთლის გარეთ რო ხარ ჩვენთან აიდი და იკასიზე დასცინო და მერე ედგა როცა ეკავე ჩვენთან უკან არავის ეგონოს JJ კაი კაცი ყოფილიყო კოა უფრო ადრე გაიცნობდა ის სულ არის ჩვენი ლუკას ქვედა მეზობელი მაგრამ ისე დაემთხვა აქამდე არ იცნობდა. მეგობრებო, მესამე რაუნდებისთვის შევქმნათ ხმაური! მესამე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! იო. ჰი ჰი ჰი. შიშა ისევ შიშა პიცეტა მიყენა. ეს ხუთი როგორც მიშა. ყველანი ბადებში მალე დაიწვევით აქ. აქ არ გინდა ბაბა, ისეთ რას ღლაც დაგისვამ და ის რვიდა. მოგჯერი გოტი, გაიგო პონტი, ფინალი ჩვენი და თქვენი ბანკროტი. ფინალში ნიკის და მთელი ფონტი ჩაიყვანეს და ბოლოს შენი მალე ბოდი. ვარებო თქვენ არასდროს მაგაცობდით, მაგ ვერსში შენი კი შედეგი კიდე. ამას აგინე მე შენ ვაუნსობდი, მე მგონი მართლა შენ ჩატრეხე კიდე. რო შენ რა იცი ან რეპი ან ტრეპი, ბუმ ბეპი ან როკი ან ჯაზი ან ბლუზი, უსი ან მასალას რამდენი კუზი ან უზიანდებ წუსები ყუზია გურია მხრებზე და ეს დავირული სიტყვებს თუ ისვრიან იცავე ძმები მოგიტყენ კლიპები რაც უნდა მიხსენ აჰა ამ კლიპში გაწეული კეპი. არ გენდობა არავინ, ზედმეტად რომ ხარ მეტი ჩარა. ზედმეტი წამოგცდება კარები ჩარაზე. იმდენი ყლე გიდევს პირში, მაგრამ შენში მეტი ჩავა და ჰანუ იჭინთები და დღეს ბაჭი აჩაბაზრე. მოსეს დააბრალე პირველი ბითუფი მოსკა და კამისთან როცა წააგე. ბარა შეიცვალე ნიკის დააბრალე გოჩა და მაიკთან როცა წააგე. გავა ერთი კვირა და რას დააბრალ დღევანდელი ბეთლის წაგებას მაგიტო დაგენძა გინდოდა გოუთო კამარი ორივე ტიტული დადე და ორივე აგე. მოდი გავასრულო დანაბანა სანაბარა გაგებარა ალაგ მე ვარ მღალი ბასრი შენ კი მშალაბან უფლის რეპის სტადიონზე ბალაგანა ვედი სანამ ვარ ჯვარზე ბარაბარ ყურის ბარაბას წრავენ ეს პარაგანა გავს ისე რამდენი ტარაკანა კანკალია დაიწყო აქა ძამა. აკაპელა შეგდენე სჭირდებოდი ნიკისთან დადექი სჭირდებოდი ბავშვებთან სეზონზე ჭირდებოდი ენა ატლიკინე ბრიდე ბონდი ან და შენ ნახუი და შენ მოდი გახა როგორ მოხვედი გაბოროდი გაგა გორო პანჩებით ბაგა ბაღი გაგვაგონე. აი ეყობა შე ჩემა რა იყო არიქა ბანიმ დახასთან სექსები გალიქა არამით ეხო აქ პანიკა ჩვენამდე იხმარე საიდი დაიკა. Easy easy money easy man აქ იმდეს გეუბრები გიჟი ვარ მე რას გიზგიზებ ეს ნაპერწ კალი და ჰარამდეს მე ბაზრები გიზი და მოვიგეთ ვიცი ფინალი აწი ეგ ორი გაწი ეგ თავი დაწიე კამარი აწიე გაწიე და მორჩა წადი სახლში ბიჭო დაეშვი აქ Homelanders კლავენ ეს ბიჭები შავებში. რაუნდ ბოლო რაუნდისთვის შევქმნათ ხმაური! მესამე რაუნდი არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! ვაიმე! არა, წვეთ. ცოტა გაიწიე პერფორმანსი. იძლევა? მოგაჭამს. თქვენ შეგეშალვათ მისამართი, პასუხს ვერც თქვენ პრესეს გავთ მისამართი. მე ვარ დღეს შენი ნათლია, სილას გაწრიწყილი ჭიანჭველა ბაწარს ვინ გადაწმის? შენ არ ხარ ბება, შენ ხარ დედა ხორი, მე რამდენად გამოვფატრო მეტაფორი. 3-0 გვინდა ვიგებთ მეტი ფორი. მუსიკის მაგათები ვართ მე და ომი. ჩვენი პროგრამაა JavaScript-ი, როცა ჩვენი პროგრამაა მეტადონი. ვიმახსოვრებ თუ მაქვს მეგაბიტი. ვანაცურებ ყველას როგორც მეგატრონი. მე რო ვბაზრობ იცის ტექსტი ხალხმა. შენ რო საკითხულობ გინდა ტელეფონი დამიძახე ანი აგერბანი ჩვენს მერე მოდიან ანუ განი დონი. აკონტროლე ჩვენთან დუხი ბიჭო და შენ უნდა აკონტროლო ბარიტონი. ჩვენი შენობაა აგურები, სანამ თქვენი სასახლეა კარდონი. მე თქვენ ბრძოლის ველებზე ვსეირნობ, რადგან ჩემთვის არის პროსტა გარნიზონი ჩემი ყველა ნაწერი სულ ხაზებში იზომება, სანამ თქვენია სამი ზოლი მიმაქვს სადაც მინდა კესი თევს არ გიჯერ პირდაპირ აკესი შემდეგ უკეთესი ვიდრე წინა ვერსი ვიდრე ტონას კერძე ანუ რკინა ხელში ეს ხელების მარტია მარტივად აკეთებს თავში რაც ალთია გავდივარ ჩარჩოებს მიღმა ეს არის ეს საგაზომილებისთვის არასდროს სჭირდება ზედმეტი. ყველა სეზონზე მოგიგებ ჯეკო პროსტა ლიჟბი მე ბეთლავე არ მეცეკო აქეთ ტახტი და თქვენი მდივანი ცეკა ვერ იჭერა ხაზებს და აღარ დარეკო ია ყოველთვის ჩაგძვრება ჩარვალი რადგან ამ ქამარს არასდროს არ გაგაკარე თქვენ ყველას მოუგებთ ქვეყანაში თუ მე და ტაჰა ვართ საზღვარგარეთ. ია გოუთი იმდენჯერ ახსენეს მე მგონი უნდოდა ფარა მარა გაეპარათ რო ლაინსი პარავს ეს პარა და გონია წაიყვანს პარად სამარას დავამთავრებ და ისე დავაკრებ ქალაქს. მალო გვიპასუხე ხომ შენში კარგა პივიპი რაღატო გვადენი ნაგავს ამ თესლებს ტაჰა თავის ეზოში ჯარგავს ხერხავ ბიჭებს ვაგვიძე ფოკუსი თუ სწორია ეს წამი ბაქია წინაზე ვთქვი ჭუჭუები თქო ჯეიკა მომიხდა სხვა რამე მაბია მაგრამ ვერ მიხვდა რომ არ ვბაზობ წრეზე მიხვდებოდა რო დამლოდებოდა მაგრამ ელასავით რაც ეს იზმრებოდა ისე ლადდებოდა წყებოდა. მიზანთან გვიდგანა დღეს თუ რაღაცას პოდა ვერ ვისანაღლებს ჩვენ გვარდიელები ვით ვიცავთ ქამრებს კამი გამოვუწია ვინც ატრაკებს ია ბეტონის უფრელი ბეტონზე დავსვი ტრაკი თეჩოთ მოდის პანჩი და აქ ძაღლში და ვამთავრებ სავსე ჩანთით და არიგებ თუ ყველასთვის გაგდით ჯეკ მალო მე გალო ხელი მგონი ჯერ არ არის გვიან მეორე ფაქტი ვიცი მარტო შენზე ყლე ბავშვი ხარ და ჯეკო ჩემ ძაღლს ქვია. პიგზე ხართ ვეღარ გართულდება ორივეს გეხებით მართლა მართულ ჯეი და თქვენ შეიძლება ოდესმე რაღაც მართლა მოიგო მაგრამ not today. ნახო. სანამ ჟივ აი ეგ. ბეთლია ჩუაკო. მხოლოდ ამის ღირსები არიან ეს არტისტები? მე ეს ბიტები მოსმენილი მქონდა. მონაწილეობას არ ვიღებდი, მხოლოდ ვუსმენდი და ვეუბნებოდი, ვა, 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 მეთქი. და მოდი პინო, პირველი შენ თქვი, შენი აზრი, პინოსთვის შევქმნათ ხმაური! მადლობა კიდევ ერთხელ. ეხლა ხო კაი ხმაზე ვაზრ. ეგ არის. კაი. მეგობრებო, აქ რაღაცეები მაქვს სალაპარაკო, თუ მომისმენთ, good. კაი, პირველ რიგში რა, პირველი რაუნდი, რაუნდებად დავყოთ ყველაფერი რა. პირველი რაუნდი რა, ტექნიკა, flow, punchline-ი მიდის მარცხნივ. მეორე რაუნდი. ტექნიკა, flow, punch-ი მიდის მარცხნივ. მესმის რო, ანუ შეიძლება მისაღები არ იყოს ეხლა რაღაცა ჩემი ნათქვამი, მაგრამ რავი, ყველა თავის დროზე მივხვდებით რას და რატო. მესამე რაუნდი, ტექნიკა, პანჩი, ფლოუ, მარცხნივ. ეი იაუ! კიდევ ერთხელ კასისთვის შევქმნათ ხმაური! კიდევ ერთხელ მადლობა. კაი, მივყვეთ მეგობრებო. რავი, აი ძალიან კარგად, ძალიან კონცენტრაციით, ძალიან მობილიზებული ვუსმენდი ამ ყველაფერს და ძალიან რთული არის fast flow-ზე რაღაცეების გარჩევა, თუმცა ეს არ იყო ტექნიკური ამბავი, იმიტომ რომ სხვა fast flow-ები მესმოდა. დღეს მაგალითად მიუხედავად შენი სერიოზული ტექნიკისა, რაც წინა ბეთლებშიც დავამუღამე, აქაც ძალიან ბევრი მაგარი რაღაცეები ქენი. Fast flow არ მესმოდა ძმაო, ვერ გავიგე ვერაფერი, მართლა აი სიზუსტე და სისუფთავე ბიტთან შერწყმის დროს ალბათ აქ იქნებოდა რაღაც მსგავსი რაღაცა პრობლემა, მაგრამ ამას გავეშვათ რა, ანუ ძალიან მაგრად ჩაატარეთ, იმდენად მაგრად ჩაატარეთ, რომ რავი, ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო წყვილი არის ამ მიმართულების და მეორე რაუნდი მოიგეთ, ამის თქმა მინდოდა. მეორე რაუნდი მოიგეთ, ოღონდ ძმებო, დანარჩენი ორივე რაუნდი გადაფარმეს, აურა წაიღეს, არც ფანჩლაინების განსაზღვრას არა აქვს მნიშვნელობა, არც ფლოუს დევნას არა აქვს მნიშვნელობა, აურა გადაგვაფარმეს ამ ბიჭებმა თავზე, ჩემი ხმა ძმებს. გიო რუსიასთვის შევქმნათ ხმაური! მადლობა ბროს, მადლობა. მე რაღაცეებში დავეთანხმები ჩემ კოლეგებს, რაღაცეებში არა, ვერა. პირველ რაუნდში გეთანხმებით, პინოსაც ვეთანხმები, კასსაც ვეთანხმები. მეორე მესამე რაუნდზე გადავიდეთ. მეორე რაუნდში მე პირადად აქედან უფრო კაი ტექსტი იყო, პლუს ამას ხო კასს ვეთანხმები, რომ ფლოუებს როცა შლიდით, მაგ მომენტში მიჭირდა გაგონება. ამათ არ ქონდათ მეორე რაუნდში ეგეთი ფლოუები, სხვა რაუნდებში სადაც ქონდათ ფასტი და ასე შემდეგ, გავარჩიე სიტყვები, პლუს მინუს კარგად ძალიან. აქედან ნაკლები მესმოდა, მაგრამ მეორე რაუნდში იმის გამო, რომ მარტო ერთი მხრიდან იყო ეს ფლოუებზე თამაში და შენი მხრიდან ნაკლები იყო, მან მე ნუ ისეთი კაი ტექნიკა ვნახე, რომ ჩემი აზრით უკვე აღარ მაინტერესებდა ტექსტი, დიდი სხვაობა არ იქნებოდა ტექსტში, მაგრამ ნუ მეორე რაუნდი მარჯვნივ, პირველი მარცხნივ, მეორე მარჯვნივ. მოკლედ მესამე რაუნდს რაც შეეხება, როცა დროპი მიდის ძმებო, როცა ჩაჭერა აქვს ინსტრუმენტალს, მანდ არ უნდა მისცეთ ინსტრუმენტალს საშუალება, რომ ეს ხალხი აბაუნსოთ. ეს ძალიან ბევრჯერ მოვიდა ძალიან ბევრ MC-ს, ანუ პირიქით, შენი ვოკალი, შენი ფლოუ უნდა დაუმატო ინსტრუმენტალს, რაც მარცხენა მხარემ გააკეთა. პლუს ამას, თქვენც ქონდათ ტექნიკური მომენტი ერთხელ თქვენც, მაგრამ განსხვავება ამ ორში ისაა, რომ ესენი არ დაიდნენ და გააგრძელეს და მე რო ყურს ასმენი, არ მქონდეს შეიძლება ვერც გამეგო. თქვენ გაბაგეთ და ანუ აი და პაუზაც გააკეთეთ და მოკლედ, ნუ ეგ უფრო წუნი იყო. მესამე რაუნდი ჩემი ხმაც მარცხნივ. პირველ რიგში კიდევ ერთხელ აქ ბევრჯერ ახსენეს რაუნდებში, BDM-შიც ახსენეს ბევრჯერ. უნდა ვთქვა, მაპატიეთ ძმებო, თქვენ ჩემგან ყველაფერი იცით, ჩემი დამოკიდებულება რას ვფიქრობ, როგორ ვფიქრობ. მარლო, მადლობა, რასაც აკეთებ, როგორც აკეთებ. და დარწმუნებული ვარ აბსოლუტურად ყველამ ნახა შენი ზრდა იმ სეზონიდან, იმ ერთიერზე სეზონიდან და სასწაულად დიდი ზრდა არის და მადლობა ამ ყველაფრისთვის. JJ არის კუნძულელი. კუნძულელია ძმებო, პლატოელია. გუშინ გქონდა დაბადების დღე, მივულოცოთ. მაგრა დავლიე ძა. მე მინდა ვთქვა ესეთი რაღაცა, არ მიწყინოს არც ერთმა არტისტმა. ადამიანებიდან, იმ არტისტებიდან, რომლებიც ახლები არიან, რომლებიც გამოჩდნენ, რომლებიც მოვისმინე, JJ არის ჩემი ფავორიტი, ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი ენერგია აქვს, ძალიან ტექნიკურია და აბსოლუტურად სხვა რამეს აკეთებს განსხვავებულს, ვიდრე სხვა არტისტები და კიდევ ერთხელ ამ ორი ადამიანისთვის შევქმნათ ხმაური. თქვენ ვიტყვი თქვენზე ესე. PVP Flows Back to Back სეზონის მეორე ფინალისტი არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ!.